Când cu trom așteptăm de aceea un am evident strulii de legitimație să ierte politicii. Deci ar ierte tău strategiul am oțeana. Cu ei niște gînt azi de gare tăzale de dimnicișnul obi axtrom barier gada la xuli politicul partii bismit golma. Ios principiul de tânmiu derul. Tu când pirul evident gest cu trom cel sar șeut cu de legitimație dar guvernit mașta buri dar guvernit că dar evului arciunul bism. Este nicișnăs automatora trom președintis gareșe șecrebil parlamentis cotur schemat genlobas și în darbași arăg moșteba găharie să cartușe să aromat gemul. Bune primi amasne. Ubrau trau probabil da văzut. Răcu ne bune primi. Tibaton. Ei care tiki tchiar răzest cu un daiz cât sau bari. Politicul izolăție sro. Economicul izolăție. Elemente măcoi bata. Cine ne ripată răcu e când istuiește. Zalean aramt gradi economicul este problema aris. Amaze ramde nimet risi. Telecomandă imet iseterși. Gulda tot culma economicul scopilma ministrima. Patunma covuliam isaubra. Tumtăm își saubri. Mizan da adresate, chiar și pleacă chiar și coronavirusul este scolă pentru teatru. El a ramet Gheorghe Gahariez. Da, mamă cu a xazarat zis, am tăcut în număr tătrom. Cu ei cana am săpt chisina și arda a cine tu. Amitom legitimatie mu vaktine tu. Marchione bise de gheb bisot. În am de câștigăm xevașiu. Politicuri de legitimatie. Spiro bășu mă cămă tu alarom. Lariga u pasur de ba. Vinsarșe marchione investitori biacidan gaulen. Scuil să apină să organizație bătăușei ca obișnuit să cartoștu istundat. Credite bismite maze. Sarezor poni amot surulia dașe. Şemdek cămă gu xobă tăuze economica. Amas mu xobă energeticul. Crisi, devaluarea lariș, socialuri probleme, bugetis deficiti, asta și eu. Ei, scuza pe care mi-am cunoscut, mă rog, dar asta urmează să ne gândim uita nada. Ei, scuza pe care mi-am cunoscut, mă rog, dar asta urmează să ne gândim uita nada. Ei, scuza pe care mi-am cunoscut, mă rog, dar asta urmează să ne gândim uita nada. Ei, scuza pe care mi-am cunoscut, mă rog, dar asta urmează să ne gândim uita nada. Sami sistemuri crizisi sunt așa odgăbit. Esaris, ceeni politicul izolăție, sărtașorii sunt urtiri tobi crizisi, meure economicuri, da usaptoibi crizisi. Sărtașorii sunt politicul crizisi. Dumare obții mașirom, legitimații zgare, și arțam parlament, arțam tauroba, aravina șehteba, aravina da la parakeba, da eurocavșir și gazaurianebis procese, ki gvithres ro gacerebulia, magram es gvithres. Es mecanismi tehnicuri doneze gera ramușavebula, dar odesea tehnicuri doneze gadațotile webs, miireps, es uko enișnav zemokmedeba, stiteul im sakartulos, mokalakeze romelis dres Europași. Viza liberalizației gaukmebidan dacrebuli, im adamianebis govoreba romelis ikarian, da mati, nelnela sakartuloși, da bruneba, es ikneba tehnicuri doneze politicuri ședegebi. Čuen gavitualisinot, megobreborom, politicuri doneze eurokavširci gadațevrianebis procesi, insionaluri tanhvedris iset dinamizms, șeicav, dar odesea saministroebi, ucoebi, midio, modiodnen calificația se imagle uzarvanzar samshao atma unda kho es qualaperi gachert amastan ertat unda gvesmodes rom rogorts ki viza liberalizatsie shecherebis procesi daiqeba amas imkhela shemdgomi talghebat moqveba shedegebi ais amas pirdapir zemokmedeba ikneba ekonomikaze matshorits magram ekonomikaze sana miwart chven unda gvesmodes rom politikuri krizisis gamklavebis gegma ari saqiro romozda chven mushaobt ukve dazerili gvak da unda gavaketot martivi ram chven rogortski aya kshignit aya mori tvis temas davkhuravt unda davitsqot mushaoba chvens evropel partnerebtan imaze rom rogorme mati kmedebebi დღევანდელი არალეგიტიმული პარლამენტის და არალეგიტიმული პარლამენტის მიერ არჩეული მთავრობის წინააღმდეგ არ შეეხოს მოქალაქეებს და ტარგეტირებულად შეეხოს იმ ადამიანებს, იმიტომ რომ ჩვენ სხვა გამოსავალი არ აგვაქვს. ჩვენ გვექნება არჩევანი, ან თითოეულ საქართველოს მოქალაქეს გაუუქმონ უვიზო რეჟიმი და კიდე ბევრი სხვა ნაბიჯი გადადგან, ან ვიღაცა, არ ვიცი ხლა რა დავარქვა, ხო? ქვეყნის მტერს, ხო? Targetirebulat ubralot midgner mat vinc kveqanashi demokratiul ukusvlashi da kveqnis evropuli momavlis ganadgurebashi pirdapir iqo chartuli ubralot sva archevans ar gvitoveben da politikuri izolatsiis natsilze saqinaagvdegot mtavari samushao ikneba gasaketebeli is rom es nabijebi khalks ki ar sheekhos sheekhos im adamianebs romlebis pirdapir iqnen am protsesshi chartuli ramizezebit da ramotivit gasagebi es ertinadze politikuri komponenti sistemuri krizisis Echla, amas usaptkhobis, echla economicurze gadvet. Usaptkhobas mogvienebt chem. Chibat, echla economicurze gadvet. Economicur natsilshi unda gvesmodes, rom rogortski es politikuri izolatsia fakti gaxteba laris kursi. Safinanso sistemis mdgradoba. Pirdapiri utskhouri investitsiebi. Ubralot B2B biznesebs shoris urtiertobebi. Რა თქმა უნდა, აქ სერიოზული პრობლემები გაჩნდება. აქ სერიოზული პრობლემები გაჩნდება, რომლის შედეგი და ეფექტიც ეკონომიკაზე იქნება ძალიან სწრაფი. ეს 2-3 თვის
საკითხია. ამას ზემოქმედება ექნება რემიტანსებზე, რომლებიც მოდის ევროპიდან. თქვენ ხო არ გონიათ, რომ იმეს უკრაინის ომის შემდგომ რუსეთიდან ჩამოტანილი ფული ყველაზე მეტი რო იყო, იგივე როა ახლა, უკვე იტალიამ გაუსრო, უკვე გერმანიამ გაუსრო. შესაბამისად, ამას და რემიტანსები არის ის გარე შემოდინებები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. Ჩვენი ფინანსური სისტემის მდგრადობის კითხვის ნიშნის ქვეშ დაყენება, აი მაგალითად ლარის კურსი, რომელზეც ამ ხელისუფლებამ, აი ეროვნულმა ბანკმა დახარჯა უკვე ბევრად უფრო მეტი ფული, ვიდრე კოვიდის დროს დავხარჯეთ ლარის დასამყარებლად. მეტი დახარჯა. ეხა ხო წარმოგიდგენიათ, ეს პროცესი რო გაგრძელდება, პოლიტიკური იზოლაცია რო გაგრძელდება, ეკონომიკური იზოლაცია რო მოყვება, ხო იძულებული იქნებიან ეს ჩვენი რეზერვები როგორც კი დაიწევს. დამთავრ ინფლაცია, რომელიც მაშინვე შედეგი ექნება, უმუშევრობა. Ხო, ეს იქნება პირდაპირი შედეგები, რომელიც დაგვიდგება. Ეხლა უსაფრთხოების ნაწილი. Ეხლა თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, მეგობრებო? საქართველო, რომელსაც სტრატეგიული ფარდა და ქოლგა არ ექნება ევროკავშირის ამერიკის შეერთებული შტატების, რომლებიც ჩვენს ტერიტორიის მთლიანობის და სუვერენიტეტის გარდა ყოველდღიურ საოპერაციო უსაფრთხოებაში გვეხმარებოდნენ. ხო? Როგორ გონიათ, როგორი ოპერირებს საქართველოს ტერიტორიაზე ყველა ის რეგიონალური დიდი სახელმწიფო, რომელიც უზომოდ არის დაინტერესებული, რომ საქართველო ევროპული კონტექსტიდან ამოგლიჯოს და ახლო აღმოსავლური ერთ-ერთი რიგითი პატარა ქვეყანა გახადოს, სადაც აი ესე რასაც უნდა იმას გააკეთებენ. Და უბრალოდ გახადოს ჩვეულებრივი რუხი ზონა, სადაც რუსეთი, ირანი და კიდე ბევრი ჩინეთი და კიდე ბევრი სხვა სახელმწიფო უბრალოდ რუხ ბიზნეს გააკეთებენ, განსაკუთრებით დღეს, როდესაც ამხელა გლობალური დაპირისპირება ფაქტობრივად ქვეყანა აი ამ ხელისუფლების წყალობით ამ გლობალურ დაპირისპირებაში კი არ ირჩევს მხარეს, უკვე ხდება მხარ. ფაქტი დგება, ეს უკვე ფაქტი დგება. ამიტომ ჩვენ ყველა ერთად იმის გათვალისწინებით, რომ ეს ხელისუფლება ეხლა დაკავებულია მხოლოდ და მხოლოდ როგორმე იმით, რომ ძალაუფლება შეინარჩუნოს და უკვე მოპარული ფული სადმე შეჩურთოს და გადამალოს, უნდა ვიფიქროთ იმაზე, როგორ გაუმკლავდეთ პოლიტიკურ იზოლაციას, როგორ გაუმკლავდეთ ეკონომიკურ იზოლაციას და როგორ გაუკლავდეთ უშიშროების ნაწილში იზოლაციას, იმიტომ რომ ეს ქოლგა ჩვენ თუ არ გვექნა. Ну, აი ხა მე ძალიან კარგად უყურებ, რატო, აი ყოველთვის იყო ხოლმე კითხვა, აი რატო არ აქვთ, რატო ეპყრობიან დღევანდელ ჩვენ ხელისუფლებას, რუსეთის ხელისუფლება აი ასე უხეშად. რბილად ვიტყვი. იმიტომ რომ მაინც ხაფანგში არიან. აი რა, აი რა თვითონ ჩაიყენეს თავისი მდგომარეობაში, პირდაპირ მართვის, ან მექანიკური მართვის ქვეშაც რომ წარიყვნეს, სხვა ნაბიჯები არ რჩება ძალაუფლების შენარჩუნებას. რა თქმა უნდა, ეს ხალხი გველაპარაკება, რომ თურმე ესენი საქართველოს ინტერესებზე, ეროვნულ ინტერესებზე, ქვეყნის განვითარებაზე და ქვეყნის ომისგან დაცვაზე. ჯერ ეგეთი სად არის ეს ომის ნარატივი, რომ ერთი კვირა უკვე აღარ ლაპარაკობენ. არც გლობალური ომის პარტიაზე, აღარც რა სამშობლო აღარ არის გადასარჩენი, თუ როგორ არის საქმე, თუ არჩევნები დამთავრდა და ეხლა როგორმე ის რაღაცა თაღლითობები უნდა ჩაიდინონ და დაპირებები უნდა გასცენ ხალხს იმისთვის, რომ როგორმე ხალხი დაამშვიდონ და ახალ წლამდე როგორმე მიაგორონ. ამიტომ ჩვენ ასე უყურებთ. ჩვენ გვაქვს კრიზისის ერთი ფაზა, ეს არის შემდეგი ორი თვე, რომელიც მოიცავს ძირითადად ლეგიტიმაციის საკითხებს. შემდგომ გვაქვს კრიზისის მეორე ფაზა, რომელიც მოიცავს საკითხებს პოლიტიკური, ეკონომიკური და უსაფრთხოების ნაწილში იზოლაციის შედეგები და ამას ჩვენ უნდა უპასუხოთ. ამ ხელისუფლებას არჩევნების გაყალბების გარდა კარგად არ გამოსდის არაფერი. აი საბოლოო ჯამში ხო აი როგორ გინდა რომ მოახერხო საქართველოს, როგორ გინდა რომ მოახერხო, რომ გადაიკიდო ამერიკის შეერთებული შტატები, გადაიკიდო ევროკავშირი, გახდე რუსების დასაცინი. პატივისცემა დაკარგო შენს მეზობლებში, და შორის აზერბაიჯანისა და სომხების თვალში. გახდე რუსეთის ფედერაციის დასაცინი და აღარ მინდა ეხლა ისა კოკოიტი გეღადავებოდეს რა. აი უბრალოდ გეღადავებოდეს. ესენი ხო მაგარი ბიჭები არიან. ხო გამოდიან და ამბობენ რომ ჩვენო ორი ფეხითო და ღირსებითო და ამითი და იმითო და კოკოიტი რო გეღაიდებოდეს, გუდაური მოიტაო და თრუსა მოიტაო რო გეუბნება. აბა გამოვიდნენ.